მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ცნობილი დიეტოლოგი დავითი და დღევანდელ ვიდეოში შევცდები რამდენიმე მითი დავამსხვრიო დიეტებთან დაკავშირებით. პირველი ეს არის პური. ძალიან ხშირად გვესმის, რომ პური არის ნახშირწყალი. არადა რეალურად თუ დავაკვირდებით, პური რეალურად არის უბრალოდ მცენარე და არანაირი ნახშირწყალი, ნახშირწყლებს არ შეიცავს პური. ეს არის მცენარე, რომელიც იზრდება მიწიდან, ჩვენ უბრალოდ ვკრებთ და შემდეგი არის, რა თქმა უნდა, შაქარი. შაქარზე გვსმენია ძალიან ბევრი მითი, რომ შაქრის ჭარბად მოხმარება იწვევს წონაშმატებას და ასე შემდეგ. ეს არის მითი და მინდა გითხრათ, რომ თუ შაქარს მოიხმართ ზომიერად, ის არ გაგვასუქებს. მეტი საინტერესო ვიდეოსთვის და მეტი ნუტრიციოლოგიური რჩევებისთვის გამიწერეთ აუცილებლად და დაელოდეთ ჩემს შემდეგ ვიდეოს. კარგად.